მოგესალმებით, მე ვარ ია ანთაძე და თქვენ უყურებთ პოდკასტ ციტატა. პოდკასტის დღევანდელი ეპიზოდის ციტატა ასე ჟღერს: ნიჭი და ბედნიერება ერთმანეთის გვერდით ვერ მოთავსდება. ციტატის ავტორია მე-18-მე-19 საუკუნეების მიჯნაზე მცხოვრები ფრანგი პოეტი პიტერ ბუასტი. ეს ციტატა იმიტომ ავირჩიე, რომ დღევანდელ საქართველოში, სადაც ნიჭიერ ადამიანებს ბევრი სევდა და დარდი აქვთ, მინდა რომ მათი დარდის მიზეზეც ვილაპარაკო და სწორი გზაც მინდა რომ დავინახო აი ამ დარდის განსაკარებლად. ჯერ იმას ვიტყვი, რომ ავტორიტარული რეჟიმები უარყოფითი სელექციის პრინციპით იხანგრძლივებენ არსებობას. გვახსოვს ქართულ ოცნებას, როგორი პარტიები და როგორი ლიდერები ყავდა კოალიციაში 2012 წელს როცა ხელისუფლებაში მოვიდა და შემდეგ რამდენიმე ეტაპად მოხდა ამ ხალხის ჩანაცვლება იმ პრინციპით, რომ პროფესიონალებს ერთგულები ანაცვლებდნენ. ბოლო პროგრესული ადამიანი ძველი გუნდიდან, რომელმაც პარლამენტი დატოვა, იყო აკაკი ზოიძე და ეს მოხდა 2019 წლის დეკემბერში. დღეს ქართული ოცნების სახელით საჯარო განცხადებებს აკეთებენ ადამიანები, რომლებსაც საზოგადოება არ იცნობდა და რომლებიც აი ამ განცხადებებით გაიცნო და ქართული ოცნების სახელით რეპრესიულ კანონებს ქმნიან და მათ ავტორებად სახელდებიან ადამიანები, რომლებიც ასევე არ ვიცით ვინ არიან, თუმცა მათი სახელით შექმნილი კანონები მართლა სიცოცხლეს უმწარებს ათასობით ღირსეულ ადამიანს. ამ პირობებში ნიჭიერი ადამიანი თუ თავს ბედნიერად არ გრძნობს, გასაკვირიც არ არის და წესით ასეც უნდა იყოს. მაგრამ პიტერ ბუასტი სულ სხვა კონტექსტს გულისხმობდა, როცა ნიჭისა და ბედნიერების შეუთავსებლობაზე წერდა. სანამ თხრობას გავაგრძელებ, ტრადიციულად შეგახსენებთ ჩემს თხოვნას, რომ გამოიწეროთ ციტატა და შემომიერთდეთ აქ ამ პლატფორმაზე. თავის დროზე პიტერ ბუასტის ფრაზის კომენტარი ვთხოვე მაია ჩიბურდანიძეს, მოჭადრაკეს მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონს და ეხლა წაგიკითხავთ რა მითხრა ქალბატონმა მაიამ. შემოქმედი ადამიანები მუდმივად ჩართულები არიან ძიების პროცესში. დაკავებულები არიან ახალ იდეებზე ფიქრით, სიახლეების შექმნით და ეს ანიჭებთ ბედნიერებას. მათ ხშირად აკლიათ ის, რაც ყოფით ბედნიერებად ითვლება, ოჯახი, შვილები, ახლობლებთან ურთიერთობა. ისინი მარტოობაში პოულობენ თავის ბედნიერებას, მაგრამ ასეთი ადამიანები რომ არ იყვნენ, ამ ქვეყნად არაფერი განვითარდებოდა. აქ ციტატა სრულდება. როდესაც ეს კომენტარი მოვისმინე, მაშინ ვიფიქრე, რომ ალბათ ბუასტიც მეტნაკლებად ამას გულისხმობდა, რომ დიდი ნიჭი ყოველდღიური ცხოვრებისგან დიდ მსხვერპლს ითხოვს. მაგრამ, როდესაც მაია ჩიბურდანიძის ეს კომენტარი დღევანდელი გადაცემისთვის მზადების პროცესში კიდევ ერთხელ გადავიკითხე, გამახსენდა უნგრული წარმოშობის ძალიან ცნობილი ამერიკელი ფსიქოლოგი მიჰაი ჩიქსენტმიჰაი, რომელიც 2021 წელს გარდაიცვალა, ჩვენ თანამედროვე იყო. მიჰაი ჩიქსენტმიჰაი იმ სამეცნიერო თეორიის ავტორია, რომელსაც ქვია დინების თეორია და ეს თეორია არის კვლევებითაც დადასტურებული. და რასაც მაია ჩიბურდანიძე ამბობდა შემოქმედებით ადამიანთან დაკავშირებით, აი მისი აზრი უფრო მეტად ეხმიანება ჩიქსენტმიჰაის თეორიას, ვიდრე ბუასტის ციტატას. აი რას ამბობს ეს თეორია? თუ ადამიანი მაქსიმალურად კონცენტრირებულია თავის საქმეზე, თუ მის წინაშე მდგარი ამოცანები შეესაბამება მის ცოდნას და უნარსო ეს ამოცანები გადაჭრას, მაშინ შესაძლებელია, რომ ადამიანი მოექცეს დინების მდგომარეობაში და ჩიქსენტმიჰაი აი ამ დინების მდგომარეობას უწოდებდა ექსტაზის მდგომარეობას, როდესაც ადამიანს იმდენად იტაცებს საქმე, რომ აღარ ახსოვს საკუთარი თავი, არც დრო, არც შიმშილი, არც ძილის მოთხოვნილება, არც რაიმე ტკივილი. დინების მდგომარეობაში ადამიანი იზრდება პიროვნულად და განიცდის ბედნიერებას, რა თქმა უნდა, დაკავშირებულ თავის საქმეში წარმატებასთან. ჩიქსენტმიჰაის მოყავს ფრაგმენტები მის მიერ ჩატარებული ინტერვიუებიდან, როდესაც მაგალითად, როგორც თვითონ ამბობს, ამერიკაში ცნობილმა ერთ-ერთმა კომპოზიტორმა ასეთი რამ უთხრა, რომ
თითებს საერთოდ ვეღარ გრძნობდი, როდესაც ფურცელზე ნოტები გამომყავდაო. აი თითქოს რაღაც ძალას გამოყავდა ეს ნოტები და არა კონკრეტულად ამ ადამიანს და ასევე არის ნაწყვეტი ფიგურული მოციგურავესთან ინტერვიუდან, რომელიც ამბობს, რომ დიახ არის მდგომარეობა, როცა საერთოდ არაფერზე აღარ ფიქრობ, მათ შორის ტექნიკურ შესრულებაზე, ტექნიკურ დეტალებზე, უბრალოდ შერწყმები მუსიკას. ჩვენს ირგვლივ რეალურ ცხოვრებაში, დინებაში ჩავარდნის რა მაგალითებიც ვიცი, ერთი არის ყველაზე მეტად შთამბეჭდავი ჩემთვის. სააგენტო ლივინგსტონის დამფუძნებელმა ლევან ლეფსვერიძემ მიამბო, რომ უყვარს ძალიან მუსიკა და ბავშვობაში მუსიკოსობდა, ერთხელ ერთი კომპოზიცია ავიკვია და მინდოდა რომ დამესრულებინა, ბოლომდე მიმეყვანაო და ეს მუსიკა რომ დაუწერია, შემდეგ აღმოუჩენია, რომ 4 დღე და ღამე გასულა. არაფერი არ გაუგია, საჭმელი თუ ვჭამეო, ისიც არ მახსოვდაო. და ლევან თვითონ ამბობდა, რომ ეს არ არის ჯანსაღი პროცესიო და მე კიდევ ვერ მოვიფიქრე, მეკითხა, რომ აი ამ 4 დღიანი თავის დაკარგვის და დინებაში მოხვედრის შემდეგ ის ბედნიერება თუ იგრძნო, რომელიც მთელი ამ პროცესის კომპენსაციას მოუტანდა მას. აი არ ვიცი, სამწუხაროდ არ მაქვს, ალბათ კი არ მაქვს პასუხი. პირადად მე დინების ადამიანი არა ვარ და მგონია, რომ ვერაფერი ისე ვერ გამიტაცებს, რომ თავი დამაკარგინოს. მოზარდობისაც, როდესაც მსოფლიო ლიტერატურის შედევრებს პირველად ვკითხულობდი, ეს ხდებოდა კახეთში, ჩემს დედულეთში, სოფელში არდადეგების დროს. და ძალიან კარგად მახსოვს, რომ დილი და ღამემდე ვკითხულობდი, წიგნიდან თავს არ ვიღებდი, სანამ ბებო არ შემოვიდოდა და არ მეტყოდა, რომ ჭამის დრო არისო. და ამის შემდეგ პერიოდზე კი ის შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად გამიმართლა, რომ ყველა საქმე, რასაც ვაკეთებდი, მიყვარდა და ყველა საქმით გატაცებული ვიყავი, მაგრამ ეს არაფერ კავშირში არ არის დინებასთან, იმიტომ რომ ეს დინების გამოცდილება არის აბსოლუტურად სხვა გამოცდილება, არც პირველი, არც მეორე, რაც გიამბეთ, ამასთან კავშირში არ არის. ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ 10 წელი სკოლაში ვიმუშავე და წარმოიდგინეთ, რამდენჯერ შევედი გაკვეთილზე, თუ კი ყოველდღე 6 გაკვეთილს ვატარებდი. და ძალიან კარგად მახსოვს, როგორ მეზარებოდა დილით ადრე ადგომა, განსაკუთრებით ზამთარში, როდესაც ხშირად ჩვენ სახლში არც დენი იყო, არც წყალი იყო. მაგრამ არ მახსოვს არც ერთი შემთხვევა, როდესაც გაკვეთილის ჩატარების დროს მე რამეს შეუწუხები ვარ, ან ტკივილს, ან შფოთს, ან დარც იმის გამო, რაც საკლასო ოთახის მიღმა ხდებოდა, თუნდაც ეს ყოფილიყო ძვირფასი ადამიანის დანაკარგი, წარმოიდგინეთ 10 წლის განმავლობაში რამდენი ასეთი რამ მოხდებოდა. მაგრამ არ ყოფილა შემთხვევა, რომ ეს მე საკლასო ოთახში შემომყოლოდა. ახლა ვფიქრობ, რომ მასწავლებლისთვის, რომელსაც უყვარს ბავშვები და უყვარს თავისი საგანი, ეს დინებაში ჩავარდნა შეიძლება იყოს ყოველდღიური გამოცდილება. თუმცა ამაში დარწმუნებული არ ვარ და ზუსტად ამას ვერ ვიტყვი. ახლა სხვა შემთხვევას გიამბობთ, როდესაც გაზეთ კავკასიონში ვმუშაობდი, ერთადერთხელ მოხდა ასეთი რამ. მაშინ ვესწრებოდი თბილისის საკრებულოს ხდომებს, იმიტომ რომ ისეთი პერიოდი იყო, პოლიტიკა უფრო მეტად საკრებულოში კეთდებოდა ვიდრე პარლამენტში და აი ვუყურებდი, იქ ბევრი პარტია იყო, რაღაცნაირად ურთიერთობდნენ ერთმანეთთან და ერთხელაც სახლში ვარ, ღამეა და ვწერ რაღაც ანალიტიკურ სტატიას და მინდა ავხსნა რა ხდება საკრებულოში. ვწერ, ფიქრობ, ვიხსენებ დეტალებს, კიდევ ვბრუნდები წერას, კიდევ ჩერდები, კიდევ ვიხსენებ დეტალებს და ამ პროცესში უცებ გამინათდა გონება და უცებ დავინახე რა ხდება. და ამას მივხვდი იმდენად ზუსტად, რომ 100%-ით ვიყავი დარწმუნებული, რომ არაფერი არ მეშლებოდა. აი ზუსტად ვხედავდი, რაც ხდებოდა. და ამ სტატიის წერას მოვრჩი ძალიან გვიან და რომ დავწექი, ვერაფრით ვერ დავიძინე. აი იმდენად ჩემი გონება იყო ისევ კონცენტრირებული იმ ამბებზე, რასაც ჩავწვდი მე რაღაცნაირად ჩემი გონებით იმ მომენტში
და იმ სიხარულსაც ვგრძნობდი, რაღაცნაირ ბედნიერებასაც ვგრძნობდი, რომ მივხვდი, მე ჭემით მივხვდი იქ რა ხდებოდა. ფაქტობრივად ხდებოდა დახურულ კარს მიღმა, მაგრამ რაღაცნაირად ეს ამბები ჟონავდა ავანსცენაზეც და ამის მიხედვით წავიკითხე იქ რა ხდებოდა და ვიყავი ამით ბედნიერი და ეს იყო როგორც გითხარით ერთადერთი შემთხვევა ჩემს ცხოვრებაში და ფაქტობრივად აი ამ შემთხვევაზე შემიძლია ვთქვა რომ შესაძლოა აი აქ მოვხვდი დინების მდგომარეობაში. მეორე შემთხვევა რომელიც მინდა რომ გიამბოთ მოხდა შარშან შემოდგომაზე. არაერთხელ მithქვამს შარშან ზაფხულში პირველ არხზე ჩემი პროექტი გააუქმეს, დახურეს და დარჩი უმუშევარი. და დავიწყე ინტენსიურად ფიქრი იმაზე, რომ ახლა ამ ასაკში ამ მდგომარეობაში რა იქნებოდა ის საქმე, რომლის კეთებაც მე მომიტანდა სიხარულს. ერთი წუთით არ მიფიქრია იმაზე, რომ ვაიმე რა ვქნა საწავიდე ვისთხოვო, რომ აი უმუშევარი დავრჩი და იქნებ დამასაქმო და იქნებ ხელფასი გადამიხადოთ. არა, მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი, რა იქნებოდა პრაქტიკული, რეალური საქმე, რომლის კეთებაც მე გამახარებდა და უცებ თავში დამებადა ჩემთვის ძალიან მოულოდნელი და უცნაური აზრი, რომ წიგნების გახმოვანება ნამდვილად დამაინტერესებდა. ჩემმა არაცნობიერმა შესაძლოა ის ფაქტი წამოატივტივა, რომ ადრე ვიყავი აღფრთოვანებული, როდესაც ჩემი კოლეგის მერაბ მეტრეველის მიერ ბრწყინვალედ გახმოვანებული წიგნი მოვისმინე. ეს წიგნი იყო რეი ბრედბერის ბაბუაწვერას ღვინო. ეს წიგნი ძალიან მიყვარს და კიდევ მეტად შემიყვარდა, როდესაც მერაბის გახმოვანებით მოვისმინე. და ვიცი, როგორ არ ვიცი, რომ წიგნის გახმოვანება არის პროფესიული საქმიანობა, რომ მსახიობმა იცის ტექსტი როგორ უნდა წაიკითხოს, სუნთქვა როგორი არის საჭირო, აქცენტების დასმა როგორ უნდა, როგორ არის სწორი. ეს ყველაფერი ვიცი და ვიცი, რომ ამ საქმეზე არაფერი არ გამეგება, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. იმ პერიოდში ვკითხულობდი შოთა იათაშვილის ახალ წიგნს ბედნიერებას და ვისაც ეს წიგნი წაკითხული აქვს, იცის, რომ ამ წიგნში არის უამრავი პერსონაჟი. სპეციალურად ესეთი წიგნი დაწერა შოთამ, რომ იქ არის ბევრი პერსონაჟი, მოზაიკა არის პერსონაჟების და ვკითხულობ ამ წიგნს და აი ჩემი ამოჩემების და ტვინის კონცენტრაციის გამო, როგორც ჩანს, სათითაოდ ყველა პერსონაჟის ხმა მესმის ჩემი გახმოვანებით. ლამის 500 გვერდიანი წიგნი, აი ესე ხმების თანხლებით წავიკითხე და ოდნავადაც არ შევწუხებულა პირიქით. მე ეს ამბავი შოთასაც ვუამბე. არ ვიცი ხა ვირტუალური დინება არსებობს თუ არ არსებობს, მაგრამ შემიძლია წარმოვიდგინო, რომ ჩემთვის მოულოდნელად მოვყევი აი ამ ვირტუალურ დინებაში და საბედნიეროდ ამ ამოჩემებამ მალე გადამიარა. დინების სამეცნიერო თეორია ამბობს და ამტკიცებს, რომ შემოქმედებითი პროცესის დროს ნიჭი და ბედნიერება კი არ ემიჯნება და კი არ გამორიცხავს ერთმანეთს, პირიქით ავსებს ერთმანეთს და ადამიანის ცხოვრების ხარისხს ძალიან დიდწილად აუმჯობესებს. რაც მთავარია, დინების მდგომარეობა არის ხელმისაწვდომი ნებისმიერი ადამიანისთვის. ორი პირობა არის საჭირო. უნდა გიყვარდეს ის საქმე, რასაც აკეთებ და უნდა გქონდეს უნარი, რომ რთული ამოცანები დაისახო და ეს ამოცანები გადალახო, დაძლიო. არ აქვს მნიშვნელობა პერმონაზონზე ვლაპარაკობთ ეხლა თუ მეცნიერზე ვლაპარაკობთ თუ მეცხვარეზე ვლაპარაკობთ თუ დედაზე ან მამაზე, რომელიც ბავშვთან ერთად თამაშობს. ნებისმიერი მათგანი შეიძლება დინების მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ჩიქსენტ-მიხაის დინების თეორიამ მე ვფიქრობ, რომ დაამსხვრია აი ბუასტის ციტატაში ჩადებული მითი, რომ ნიჭი არის ტრაგიკული ტვირთი, რომელიც ადამიანს ართმევს ბედნიერებას. ისიც დაამტკიცა, რომ მაღალ ხელფასს და კეთილდღეობას ბედნიერება არ მოაქვს და ეს დაამტკიცა ცდის მიხედვით. ეხლა ამაზე არ გავჩერდები და სხვა დროს გიამბობთ ეს როგორ მოხდა და რა ტიპის კვლევები ჩაატარა ჩიქსენტ-მიხაიმ. თურმე სრულიად ჩვეულებრივი ნიჭით საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანმა ბედნიერება იგრძნოს, თუ კი უყვარს თავისი საქმე და მასზე კონცენტრირება შეუძლია. ეს ხედვა ძალიან მომწონს და დღევანდელ მძიმეყოფაში სინათლის შემომტანადაც მიმაჩნია.
დღეს ამით დავასრულებ ბუასტის ციტატის კომენტარს, მით უმეტეს რომ ანტიკომენტარი გამომივიდა. რა თქმა უნდა, მაინტერესებს თქვენი ამბავი. დინების მდგომარეობა თუ გამოგიცდიათ და ამ გამოცდილებას თუ მოუტანია ეს განცდა, რომ თქვენ ცხოვრების ხარისხი მკვეთრად გაუმჯობესდა. თუ მომწერთ, ძალიან გამიხარდება. მე კი შემდეგ პარასკევამდე გემშვიდობებით და გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ციტატა. გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ გულწრფელი მადლობა ყველას, ვინც ჩემთან ერთად